BMG მშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ფექა ბაციკაძე გაუძღვება. 2019 წლიდან ამოქმედება პარკირების ახალი მოდელი, რომელიც ზონალურ პარკირებას ითვალისწინებს. ამის შესახებ დედაქალაქის მერმა კახაკალაძემ თბილისის მთავრობის ხდომის დასაწყისში განაცხადა. მისი თქმით, პარკირების ახალი მოდელი სატრანსპორტო პოლიტიკის ფარგლებში შემუშავდა. ამასთან დედაქალაქის მერმა პარკირების პროცესში არსებულ ხარვეზებზეც ისაუბრა, მათ შორის შეეხო პარკინგის ადგილებზე ეკონომიკური საქმიანობის წარმოებას, რაც ძალზის შეფასებით კანონდარღვევა. ლიცენზიის მქონე ტაქსებისთვის თბილისის ეკონომიკურად აქტიურ ზონებში საპარკინგი ადგილები უფასო იქნება, როგორც თბილისის მერმა კახაკალაძემ განაცხადა, ლიცენზიის მქონე ტაქსებს პარკირების ადგილზე გაჩერება უფასოდ უნდა შეეძლოს. კალაძემ საკუთარ მოადგილეებს ამ საკითხის მოგვარება დაავალა და აღნიშნა, რომ ეს ყველა ევროპულ ქალაქში ასია. კომერციული სივრცეების მეპატრონეებსა და ეგრეთ წოდებულ სტაიანშიკებს მუნიციპალური საპარკინგი ადგილები მიზან მიმართულად აქვთ ჩაკეტილი. განცხადება თბილისის მერმა დღევანდელ მთავრობის ხდომაზე გააკეთა. თბილისის მერმა ზედამხედველობის საკალათო სამსახურის უფროს გიორგი ბაგრატიონს დაავალა ამ ტერიტორიებზე, სადაც მუნიციპალური საპარკინგი ადგილები ხელოვნურად არის შეზღუდული, დროული მონიტორინგი განახორციელონ. ას ფიქრობენ საკითხზე თავად ეგრეთ წოდებული სტაიანშიკები და სფეროს ექსპერტები. სალომე მეცხვარიშვილის სიუჟეტში ვნახავთ. დედაქალაქში საპარკინგი ადგილების საკმარისი რომ არ არის ძველი ამბავია. ამას უკვე დიდი ხანია აღიარებს როგორც მერია, ასევე მძღოლები და სპეციალისტებიც. თუმცა როგორც ჩანს, გასაჩერებელი ადგილები იმდენად ცოტაა, რომ მათი წინასწარ დაჯავშნა ხდება. ზოგჯერ ეგრეთ წოდებული სტაიანშიკების მეშვეობით, ზოგჯერ კი მუნიციპალიტეტის შემოსაზღვრულ ტერიტორიას კერძო კომპანიებიც თვითნებურად იყენებენ. ეს მიდგომა კატეგორიულად მიუღებელია და ამას ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებთ. City Park-ის მიერ ქალაქის დატოვების შემდეგ დედაქალაქში საპარკინგი ადგილების მატება ჯერ არ შეიმჩნევა. შესაბამისად, ავტომობილის გაჩერება ისევ მტკივნეულ თემად რჩება. ახალი საპარკინგი ადგილების შექმნამდე დედაქალაქის მთავრობა ეგრეთ წოდებული მიტაცებული გასაჩერებელი ტერიტორიების დაცვას გამკაცრებული კონტროლით აპირებს. ყისიერი რეაგირება თუ მოსაშლელია, მოშალეთ ეს სპეციალურად დამონტაჟებული არ ვიცი ხან ბოცკიტებს აყენებენ, ხან ჯაჭვებით აქვთ გადაკეტილი, რაც კატეგორიულად მიუღებელია და იმოქმედეთ კანონის ფარგლებში. რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ სტაიანშიკებს, ხშირია შემთხვევა, რომ ეს ადამიანები თუ ფულს არ გადაუხდიან მძღოლებს, არ აძლევენ პარკირების შესაძლებლობას. ესეც კატეგორიულად მიუღებელია. ის რომ ეგრეთ წოდებული სტაიანშიკებისთვის გადახდილი თანხები ქალაქის ბიუჯეტს არ ხმარდება დედაქალაქის მერიაშიც იციან. თუმცა ამ მიმართულებით ნაბიჯების გადადგმა ჯერ დაანონსებული არ არის. ამ სფეროში კი კონკურენცია ნამდვილად ძალიან მაღალია. პარკინგზე დაყენების დროს რამდენად ხშირად აძლევთ ფულს ეგრეთ წოდებულ სტაიანშიკს? ყველას აძლევთ? რატომ, რა მიზეზით? ხომ გაქვთ ნაყიდი? ხშირად ჩემინებით, მაგრამ არის ხოლმე მათგანაც რა მოთხოვნა, მე ჩემინებით ვაძლევ. უკმაყოფილებას გამოთქვამენ ხოლმე? რავი, ზოგ შემთხვევაში კი, თუ არ გადავა. თუ შეგხვედრიათ ქალაქში ადგილები, სადაც დაპარკინგებულია უკვე დაჯავშნილია ადგილები ეგრეთ წოდებული? აუ, კი არის ეგეთი რაღაც ან ორლარიანი სტაიანკები არის, ან თუ არ გადავიხდი, არის რა ეგრეც რა დაჯავშნილი, რაღაც სპეციალური ბარიერები აქვს. ძირითადად არ მართმევენ ხოლმე, მაგრამ სიმართლე გითხრათ, დიდი სურვილი არ მაქვს მივცე, იმიტომ რომ ვიცი, რომ ეს სერვისი უკვე გადახდილი გაქვს, მაგრამ არის ინდივიდუალური შემთხვევები არის ხოლმე. თუ დაუშვათ პრეტენზია აქვს, ძალიან მიკვირს და უბრაზობ ხოლმე და კეთილი სურვილის ამბავია. იმას რომ თანხას იღებენ ეგრეთ წოდებული სტაიანშიკებიც ადასტურებენ, თუმცა ამბობენ, რომ ეს თავად მძღოლების გადაწყვეტილებაა. ავტოპარკინგზე თვით დასაქმებული პირების ნაწილი კომენტარზე უარს ამბობს. სამაგიეროდ მეორე ნაწილი აღიარებს, რომ პარკინგის სხვადასხვა ნივთებით ჩახერგვის შემთხვევები ქალაქში ნამდვილად ფიქსირდება, რაც მათთვისაც მიუღებელია. აგი არ შეიძლება. ეს არის პარკირების ადგილი, უნდა გაჩერდეს. სკამი როდებს, ხო? ეს არის დარღვევა. ეს ვისაც შენიშნავენ, შეუძლია გააგდოს იქიდან. და ჩვენ მაგას არ ვაკეთებ, ვინც აკეთებს, ის შეუძლია გააგდოს. ამაზე ის თვითონ იმან უნდა მეითხოვოს, ხო მაგ იმას ნაყიდის. ხო, შამევიდა დენას კამ, რატო დენა ვისუსტი? უნდა ააღებიოს და შევიდეს. დაეხმარების ზოგი მოგცემს, ზოგი არ მოგცემს, ვისაც აქვს მოგცემენ.
50-60 თეთრი. ვინმეს თუ პროდუქტები მოაქვს მაღაზიაში თუ რაღაცას შემოაქვს მაღაზიაში სხვა ამბავია ახლა. დაუკავებს ის კაცი 1 საათს. მეტი ახლა არაფერი დაჯაშვნას ვარიანტი არაა. სპეციალისტები კი ფიქრობენ, რომ დამოუკიდებლად ამ პრობლემის გადაწყვეტა შეუძლებელია და მერიამ სტაიანშიკების პრობლემა ახალი სისტემით უნდა მოაგვაროს, რომელიც უკვე დაანონსებულია და თბილისში მომავალი წლიდან ზონალური საპარკინგე სისტემის ამოქმედებას გულისხმობს. პარკომეტრების დამონტაჟება უნდა მოხდეს, მნიშვნელოვანია ასეთ აგრეთვე რომ ქუჩის გარეთ პარკირებისთვის ახალი პარკინგი ინფრასტრუქტურა მოეწყოს. ჩვენ დღეს ხშირად ვაწყდებით მოუწესრიგებელ პარკინგს, იმიტომ რომ აი ესეთი მართვის მექანიზმები, ინსტრუმენტები არ აქვს მერიას. ახალი საპარკინგე სისტემის შესახებ კანონპროექტი უკვე მზადაა და დედაქალაქის მერია მის გადაგზავნას პარლამენტში აპირებს. იქნება თუ არა პროექტში გათვალისწინებული ეგრეთ წოდებული სტაიანშიკების საკითხი და ჩაანაცვლებს თუ არა ამ ადამიანებს საპარკინგი აპარატები უახლოეს კვირებში გაირკვევა. სავარაუდოდ ერთ თვეში როგორც ფიზიკური, ისე იურიდიული პირები 200,000 ლარამდე სესხებს დოლარში ვეღარ აიღებენ. მთავრობის ეს პოლიტიკა გავრცელდება ლიზინგზეც, როგორც პრემიერ-მინისტრმა მთავრობის უშინდელ სხდომაზე განაცხადა, ამით რისკების დაზღვევა შეძლებენ. ლარიზაცია არის ჩვენი მნიშვნელოვანი ინიციატივა და ეს კიდევ უფრო გაამყარებს ჩვენს მაკროეკონომიკურ პოლიტიკას, ამტკიცებს პრემიერი. თელარეგლამენტია მიმუშავა თემაზე, თელარამ საღამოშტობის რას ფიქრობს კერძო სექტორი და როგორ აფასებენ ეკონომისტები მორიგ რეგულაციას. საღამოშტობის ბექა ის რომ ფიზიკური პირები 200,000 ლარამდე სესხების დოლარში აღებას ვეღარ შეძლებენ, ნენდა ეს აიკრძალებოდათ მთავრობას, რომ ეს ყველაფერი გეგმაში ჰქონდა კულუარულად, ჩვენთვისაც იყო ცნობილი, მაგრამ აი რაც შეეხება იმას, რომ არა თუ ფიზიკური პირები, არამედ მთავრობა გეგმავს ბიზნეს კომპანიებსაც აუკრძალოს 200,000 ლარამდე სესხების დოლარში აღება, ეს სავარაუდოდ სიურპრიზი იყო თავად კერძო სექტორისთვისაც. შესაბამისად, ჩვენი მთავარი კითხვა გუშინ ეკონომიკური ბლოკის მინისტრებთან შეეხებოდა სწორედ იმას, თუ რატომ გადაწყვიტა მთავრობამ ამ შეზღუდვის ბიზნესზე გავრცელება და საერთოდ რატომ გონია ხელისუფლებას, რომ ბიზნესზე უკეთ იცის რას ჯობს თავად ბიზნესისთვის. ამ კითხვაზე ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი ერწმუნება, რომ მათი გადაწყვეტილება გარკვეულ ანალიზზეა დამყარებული. ეკონომიკის მინისტრი გიორგი ქობულია კი ზოგადად ლარიზაციის პოლიტიკას აფასებს და ამბობს, რომ ეს მოქალაქეების დასაცავად კეთდება. ამ რეგულაციას მოუწოდე შედეგი ალბათ ეს შეიძლება ითქვას რომ 100,000 რო ქონდა გაკეთებული უკვე შედეგი მოიტანა. ეს აგრეთვე კეთდება იცით მარტო ეს ლარიზაცია ეს მარტო იმისთვის კი არ კეთდება ჩვენ მაგალითად ლარი ვამოძრავთ ეს ჩვენი ხალხის დასაცავადაც კეთდება. ზუსტად ჩვენ აი ამ დაშვებით წავედით რომ ზუსტად ამოდენობის სესხი დაახლოებით რომ ნახეთ რა ტიპის კომპანიები თუ იმდენად წარმოები და ძირითადად იმდენად წარმოები იღებენ რა ამ ზომის ეს ნახეთ რომ ეს არის საწყობები შეიძლება იყოს ძირე ბიზნესი სხვადასხვა ტიპის თავის საკონდიტრო და მათ ჰეჯირების და ეს თქვა სავალუტო რისკის დათვლის ისეთი კომპეტენცია არ აქვთ სადღაც ფილოსოფიურად გაუთანაბრეთ ფიზიკურ პირს. არის თუ არა მთავრობის ლოგიკა, არგუმენტი და ლოგიკური ახსნა ბიზნესისთვის მცირე და საშუალო ბიზნესის ასოციაციის ხელმძღვანელი მიხეილ ჭელიძე ამბობს, რომ მთავრობის ახსნა მათთვის ჯამში გასაგებია, რადგან 200,000 ლარამდე სესხებს ძირითადად მცირე და საშუალო ბიზნეს კომპანიები იღებდნენ და მათთვის სესხის პროცენტზე მეტად პრობლემას ქმნიდა და ქმნის სავალუტო რყევები. ეს რეგულაცია კი ამ რისკებს მინიმუმამდე დაიყვანს, რაც ხადებს ჭელიძე, მაგრამ როგორც ის ამბობს, ასევე მთავრობას ამ თემაზე მათთან კომუნიკაცია არ ქონია და აზრი საერთოდ არ უკითხავს. ჩვენ ასოციაციასთან არ ყოფილა ამ ნაწილში კონსულტაცია, ბიზნესს რამდენად აწყობს ან არ აწყობს ეს რეგულაცია, მაგრამ სტატისტიკური მონაცემების საფუძველზე არის გამოვლენილი, 200,000 ლარამდე სტატისტიკურად იღებს უფრო მცირე ბიზნესი, რომელსაც ასე ვთქვათ, უფრო დიდი პრობლემა მისთვის არის სავალუტო რისკი, როდესაც დაუშვათ კურსი მოიმატებს, მაშინ ექმნება პრობლემა და არა ვიდრე დაუშვათ სესხს რო იღებს, პროცენტი დაუშვათ 6% აიღოს თუ 8%. განსხვავება ამ ორ შორის არის ის, რომ დოლარში ან უცხოურ ვალუტაში პროცენტი გაცილებით დაბალია ვიდრე ლარში.
ფაქტი ახალი რეგულაციით მთავრობა ბიზნეს არჩევანის უფლებას ართმევს. განსხვავებით მიხეილ ჭელიძისგან, ილიაუნის ბიზნესის სკოლის ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის უფროსი ეკონომისტი გიორგი პაპავა ამბობს, რომ იმ მოცემულობაში, როდესაც მოქალაქეები ლარზე მეტად დოლარს ენდობიან, ანუ დანაზოგები უფრო დოლარში აქვთ და შესაბამისად ბანკებისთვისაც ძვირიალ არის რესურსი, გამოდის, რომ ბიზნესს სასესხო პროდუქტები გაუძვირდება. იმის ფონზე, როდესაც ვამბობთ, რომ ქვეყანაში ფინანსური განათლება უნდა გავზარდოთ და რესურსი იმაზე დავხარჯოთ, რომ ადამიანები მიეჩვიონ სწორი გადაწყვეტილებების მიღებას, ამ პროცესს აზარალებს, როდესაც ჩვენ რაღაც პატერნალისტურად ვეუბნებით, რომ გინდა თუ არა ესე აიღე. ჩვენ ყოველთვის მსჯელობთ რაღაც თითო რეგულაციაზე ამოგლეჯილად, მაგრამ როდესაც შევხედავთ ბოლოს რაღაც 1 წლის წელიწადნახევრის განმავლობაში შემოსულ რეგულაციებს და ამის რაღაც კუმულატიურ ეფექტს გავზომავ, შეიძლება აღმოჩნდეს, რომ საკმაოდ ნეგატიურ გავლენას ახდენს როგორც ადამიანების კეთილდღეობაზე, ისე კერძო სექტორის განვითარებაზე. გარდა ამისა, გიორგი პაპავას თქმით, მართალია ეროვნული ბანკი ამაყობს იმით, რომ ამ რეგულაციების და პოლიტიკის შედეგად დოლარიზაციის დონე ქვეყანაში მცირდება, მაგრამ რეგულაციის შესაფასებლად ეკონომისტის აზრით მხოლოდ ეს მაჩვენებელი არ კმარა და სრულყოფილი ანალიზია გასაკეთებელი. რაც შეეხება მშრალ რიცხვებს, მაყურებელს შევახსენოთ, რომ 100.000 ლარამდე სესხების მხოლოდ ლარში გაცემის რეგულაცია 2017 წლის იანვრიდან ამოქმედდა, მაშინ მთლიანი სესხების დოლარიზაცია 65% იყო. წელს ივლისის მონაცემებით კი ეს მაჩვენებელი 54%-მდეა შემცირებული. მკვეთრად და ასევე შემცირებული უშუალოდ ფიზიკური პირების სესხების დოლარიზაციის კოეფიციენტი, კერძოდ 58.2%-დან 53.9%-მდე. რაც შეეხება დეპოზიტების დოლარიზაციის კოეფიციენტს, თუ 2017 წლის იანვარში დეპოზიტების თითქმის 72% დოლარში იყო განთავსებული, ივლისის მონაცემებით 61%-მდეა ეს მაჩვენებელი შემცირებული. ასეთია მოკლედ დოლარიზაციის დონე რიცხვებში, რა მოლოდინები აქვს ეროვნულ ბანკს ახალი რეგულაციებისგან, ასევე რა დონის კომუნიკაცია ჰქონდა მთავრობასთან ცენტრალურ ბანკს, თუ ჰქონდა საერთოდ, ამაზე განმარტებებს ეროვნული ბანკისგან ველოდებით. ბექა. მადლობა თელარა გილანტიას. განვაგრძობ საქმის კურსს საქართველოს ეროვნული ბანკის ანგარიშის მიხედვით აგვისტოში საქართველოში მყოფმა უცხოელმა ვიზიტორებმა რეკორდული რაოდენობის ნახა 451 მილიონი დოლარი დახარჯეს ტურიზმის სექტორის შემოსავლებმა. 400 მილიონს პირველად 2018 წლის ივლისში გადააჭარბა, სულ ივლის-აგვისტოში საქართველოს ტურიზმიდან სულ 872 მილიონი შემოსავალი მიიღო, ხოლო იანვარ-ივლისში საერთო ჯამში შემოსავალი 2.2 მილიარდს აჭარბებს. ეს საქართველოს ექსპორტის მთლიან შემოსავალს 50 მილიონი დოლარით აღემატება. მუშაობთ ინიციატივაზე, რომ მნიშვნელოვანი საგადასახადო შეღავათები მივცეთ კომპანიებს, რომლებიც საზღვაო ბიზნესითაა დაკავებული. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ საერთაშორისო საზღვაო ფორუმზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. მისი თქმით, კომპანიები ფაქტობრივად ნულოვან საგადასახადო რეჟიმს შეძლებენ აღნიშნულ სექტორში მუშაობას და ელექტრონულ სერვისებზე. მცდომას ამასთან ბახტაძის განცხადებით, საგადასახადო შეღავათებზე აჭარის ხელისუფლებასთან მუშაობა უკვე დაწყებულია. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტი ანტიდემპინგური კანონმდებლობის აუცილებლობაზე მუშაობის გააქტიურებას გეგმავს. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის პასუხიც პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძის ინიციატივაზე, რომ ქართველი მეწარმეებისთვის ხელშეწყობის მექანიზმების შემუშავებაა საჭირო. პრეფერენციებს ადგილობრივი კერძო სექტორის წარმომადგენლები, როგორც იცით, სახელმწიფო შესყიდვების კანონმდებლობაშიც ითხოვენ. რას უნდა ელოდოს ამხრივ ახალს ბიზნესი, ამის შესახებ დავით ჯალაღონი ისაუბრებს, დავით საღამომშვიდობის კიდევ. საღამომშვიდობისა პარლამენტში ჯერჯერობით ანტიდემპინგურ კანონზე მუშაობა არ დაწყებულა, თუმცა მის საჭიროებასთან დაკავშირებით, როგორც დღეს გავიგეთ, რომან კაკულიას პოზიციები შეიცვალა უკვე ამ კანონის სასარგებლოდ. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე გასულ წელს ჩვენთან ინტერვიუებში აღნიშნავდა, რომ მოცემულ პერიოდში არ ღირდა ამ კანონის მიღება, დღეს კი ამბობს, რომ ეროვნული ვალუტის გაცვლითი კურსის დარეგულირებას, ისევე როგორც ადგილობრივი წარმოების დაცვას ანტიდემპინგური ღონისძიებები ხელს შეუწყობს. მე უკვე ვიგდივარ იმაზე, რომ ჩემი გუნდის წევრებს უფრო პოზიტიურად მინდა დავანახო ამ კანონის აუცილებლობა, მიუხედავად იმისა, რომ ყველა გამოწვევებსაც ხედავ, რომელიც ამ კანონის არსებობის შემთხვევაში მისი ბოროტად გამოყენების ტენდენციები შეიძლება არსებობდეს, მაგრამ ეს უნდა დავწონოთ ჩვენი შესაძლებლობები. პოზიციები არ შეუცვლია დავით ჭიჭინაძეს და ის ისევ ფიქრობს, რომ ქართულ წარმოებას დაცვა სჭირდება. მან განაცხადა, რომ დემპინგური მიდგომებით გამორჩეული მოთამაშეები სხვა კომპანიებს აზარალებენ.
პრაქტიკულად დღეს ჩვენ გვყავს ან საერთაშორისო კომპანიები, რომლებიც დემპინგით შემოდიან და პრაქტიკულად იპყრობენ ბაზარს, ეს თუნდაც თამბაქოს ბაზარს შეეხება. მეორე ნაწილი, რა თქმა უნდა, ბანკები, რომლებიც პრაქტიკულად ყველა სფეროში არიან და რეალურად მათი გაყვანა არ ხდება და თუნდაც ერთი მარტივი მაგალითი გადასახადი აპარატები, რომელიც თავის დროზე სხვა კომპანიის მიერ იყო შემოღებული, მოეწონათ ბანკირებს, მოახდინეს დემპინგი. ის კომპანიები ყველა გაყოთებდა, რომელიც არსებობდა, დარჩა მარტო ორი საბანკო კომპანია TBC და საქართველოს ბანკი და შესაბამისად დღეს ისინიც იღებენ 20%-ს და მაგაზე მეც. რაც შეეხება სახელმწიფო შესყიდვების პროცესში ქართული მეწარმეებისთვის შეღავათებს, ამ თემაზე დღეს ჩვენ ლევან რაზმაძეს ვკითხეთ, სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარე აცხადებს, რომ ეს საკითხი სავარაუდოდ ღია დარჩება, რადგან თუ ჩვენ ევროკავშირის კანონმდებლობასთან დაახლოება გსურს, მაშინ თავისუფალი ბაზრის პრინციპები უნდა დავიცვათ. ეს საკითხი უფრო შესაძლებელია, რომ უფრო ღიად დარჩეს, იმიტომ რომ ზოგადად პრეფერენციებს ევროკავშირის კანონმდებლობა არ ითვალისწინებს და არ არის მათთვის სასურველი ასეთი პრეფერენციები დაწესით. ამ განცხადების შემდეგ როგორ გაგრძელდება სააგენტოსა და ქართულ მეწარმეებს შორის ურთიერთობები, ამას უკვე საქმის კურსი დააკვირდება. ბექა. მადლობა დავით ჯალაღონიას. თბილისი ჩეხეთის მხარესთან რიგით მეოთხე მთავრობათა შორის ეკონომიკურ კომისიას მასპინძლობს შეხვედრის ფარგლებში ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები განიხილება, რომელიც ეკონომიკის თითქმის ყველა სფეროს მოიცავს, მათ შორის როგორიცაა ტურიზმი, ტრანსპორტი, ვაჭრობა, ინვესტიციები. შეხვედრას ეკონომიკის მინისტრის მოადგილე გენადი არველაძე დაესწრო, რომელსაც ჩვენი ჟურნალისტი და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე ესაუბრა, მათ შორის თავისუფალ ვაჭრობაზე დიდ ბრიტანეთთან და ამერიკასთან. კიდევ ერთი რეპორტიორი ელენე გოგბერაშვილი გვერდება ახლა ეთერში. ელენე, საღამო მშვიდობის. ბექა, საქართველოსა და ჩეხეთს შორის სავაჭრო ბრუნვა 55 მილიონ დოლარს შეადგენს. ჩეხეთის რესპუბლიკას დიდი წვლილი აქვს საქართველოს ეკონომიკაში ინვესტიციების განხორციელების ნაწილშიც. რადგან 2018 წლის 2 კვარტლის მონაცემებით ჩეხეთი მეოთხე ინვესტორი ქვეყანაა საქართველოსთვის. სამთავრობო კომისიის პარალელურად დღეს გაიმართა ბიზნეს ფორუმი, სადაც საქართველოს ჩეხეთს შორის თანამშრომლობის კიდევ უფრო გაღრმავების შესაძლებლობები განიხილეს. ჩვენ შევთანხმდით კონკრეტული პროდუქტების და კომპანიების კუთხით, როგორც წავახალისოთ აღნიშნული ვაჭრობა, როგორც და ეს წახალისება გამოხატული იქნება სხვადასხვა მექანიზმებით, ეს არის ბიზნეს ფორუმები, ეს არის და გაგრძელდება ასევე სავაჭრო მისიები ორ ქვეყანას შორის, იმისთვის რომ ორი ქვეყნის ბიზნესებმა ნახონ ის პოტენციალი, რომელიც ორ ქვეყანას შორის არსებობს. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე აცხადებს, რომ საქართველოს ექსპორტის 75% იმ ქვეყნებზე მოდის, რომელთანაც ჩვენს ქვეყანას თავისუფალი სავაჭრო რეჟიმი აქვს. შესაბამისად, საქართველო არაერთ ქვეყანასთან განიხილავს ვაჭრობის კუთხით პარტნიორობას. ერთ-ერთი ასეთი დიდი ბაზარია ამერიკის შეერთებული შტატები, რომელთანაც ქართული მხარე აქტიურ კონსულტაციებს მართავს. საქართველომ უკვე ჩაატარა მიზანშეწონილობის კვლევა, თუ რა შესაძლებლობებს მისცემს აღნიშნული შეთანხმება ორ ქვეყანას. ჯერი ამჯერად ამერიკის შეერთებული შტატების ნებაზია. ჩვენ ვიმყოფებით კონსულტაციების ფარგლებში, შესაბამისად ჩვენ დიდი მოლოდინი გვაქვს, გამომდინარე ამერიკის დღის წესრიგიდან, რომ ის იმყოფება ახლა აქტიურ ფაზაში ნაფტას მოლაპარაკებებში მექსიკასთან და კანადასთან, შესაბამისად მისთვის გამომდინარე ამ დღის წესრიგიდან ჩვენ თან ვერ ახდენს აქტიურ მოლაპარაკებებში ან კონსულტაციებში შემოსვლას და აღნიშნულ შეთანხმებასთან დაკავშირებით, თუმცა როგორც გითხარით, ჩვენ ვაჭრობის წარმომადგენლობასთან ამერიკის ვიმყოფებით მუდმივ კონსულტაციის ფორმატში. კიდევ ერთი ბაზარი, სადაც საქართველოს სურს პროდუქცია თავისუფალი სავაჭრო რეჟიმით გაიტანოს დიდი ბრიტანეთია. გენადი არველაძის თქმით, ბრიტანეთთან მოლაპარაკებების პირველი რაუნდი უკვე დასრულებულია და შეთანხმების ტექსტზე მუშაობა ახლო მომავალში დაიწყება. დიდი ბრიტანეთთან ჩვენ პირველი ესე ვთქვათ კონსულტაციები გავმართეთ, გამომდინარე იმ დღის წესრიგიდან, რომელიც დგას ბრიტანეთის მიმართ, ის როგორც იცით, უახლოეს ერთ წელში, წელიწად ნახევარში სრულად დაასრულებს გამოსვლის პროცესს ევროკავშირიდან. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის შეთანხმებები, რომელიც ორმხრივად ბრიტანეთს გაფორმებული აქვს, რომ დარჩეს ძალაში და მათ შორის საქართველო იქნება პირველი ერთ-ერთი ქვეყანა, რომელთანაც ის გააფორმებს ორმხრივ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებას. საქართველოს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების გაფორმება სურს სპარსეთის ყურის ქვეყნებთან, საიდანაც ქართული მხარე გამოხმაურების მოლოდინის რეჟიმშია. პრემიერ-მინისტრმა ასევე მიმართა იაპონიის მთავრობასაც, რომელთაც მზადყოფნა გამოთქვეს ორ ქვეყანას შორის თავისუფალი ვაჭრობის მიზანშეწონილობა შეისწავლონ. როგორც ცნობილია, ეს პროცესი უკვე მიმდინარეობს ინდოეთისა და ისრაელის მთავრობებთან.
მადლობა ელენე გოგბერაშვილს. კომერციული პალატების შესახებ კანონი და მისი კონცეფცია, აგრეთვე ვიწრო სპეციალიზაციის მუშაობის მონაგარი და ეგრეთ წოდებული მეოთხე ტალღა. ეს ის თემებია, რაზეც საქმის კურსთან ინტერვიუში იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მდივანი ღიად საუბრობს და იმ გამოწვევებს ასახელებს, რის წინაშეც დღემდე დგას სასამართლო სისტემა. ელენე ჩომახიძე ესაუბრა გიორგი მიქაუტაძეს. ელენე საღამომშვიდობის. ბექა ჯერ კიდევ მიმდინარე წლის ივნისში იუსტიციის მინისტრმა თქვა, რომ კომერციული პალატების შესახებ კანონი მზად არის და როგორც კი დაინტერესებულ მხარეებთან გაიხსნება კონსულტაციები, საბოლოო რედაქციაზე შეჯერება მოხდება. იუსტიციის უმაღლეს საბჭოში კანონის დეტალებზე საუბარი უჭირთ, რადგან როგორც გიორგი მიქაუტაძე BMG-სთან საუბარში აცხადებს, მას აღნიშნული საკანონმდებლო პროექტი დღემდე არ მიუღია. კომერციული პალატების შექმნა, როგორც მისი ინიციატორები და სამუშაო ჯგუფის წევრები აცხადებენ, კომერციული მიმართულებით მართლმსაჯულების გაუმჯობესებას ემსახურება. როგორც მიქაუტაძე განმარტავს, საბჭოს აქვს გარკვეული ხედვა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი უნდა იყოს პალატების კონცეფცია. ჩვენ ვფიქრობთ, რომ შესაძლებელია ის იყოს ორინსტანციური სასამართლო, რაც დააჩქარებს ასევე დროში განხილვას და მხოლოდ ორი ინსტანციის ვთქვათ სასამართლოში მოხდება საქმეების განხილვა, ბიზნეს დავების განხილვა, აგრეთვე მოსამართლეები იქნებიან ამისათვის სპეციალურად გადამზადებული და შეირჩევა ისეთი კადრები სამოსამართლო, რომელიც უფრო კვალიფიციურად და უფრო მაღალი ხარისხით, მაღალ დონეზე განიხილავენ. მანამდე ვიდრე კომერციული პალატების შესახებ კანონი ხელშესახები და მოქმედი იქნება, გარკვეული ტიპის კომერციული დავების განსახილველად სასამართლოში მოქმედებს ვიწრო სპეციალიზაცია, რომელიც გასული წლის აგვისტოში ამოქმედდა და როგორც გიორგი მიქაუტაძე განმარტავს, აღნიშნულმა მექანიზმმა შედეგი გამოიღო. კერძოდ კი დღეს მოსამართლეებს საქალაქო და სააპელაციო სასამართლოს სამოქალაქო საქმეთა კოლეგიაში განსახილველი საქმეების ძალიან მცირე ნაშთი აქვთ. ჩვენ ამის შემდეგ ამ ერთი წლის განმავლობაში კიდევ გავზარდეთ ეს ვთქვათ განჟადობა ამ ვიწრო სპეციალიზაციის და დაემატა აქ ინტელექტუალური საკუთრებიდან გამომდინარე დავები თუ ვწდები რამდენიმე თვის წინ და საჭირო რესურსის არსებობის შემთხვევაში რა თქმა უნდა ჩვენ ვფიქრობთ რომ უფრო გავაფართოვებთ ამ წრეს და მაინც რა აფერხებს საქართველოში სასამართლო სისტემის განვითარებას იმ მოთხოვნებისა და სტანდარტების შესაბამისად, რაზეც ერთი მხრივ ქართული ბიზნესი აპელირებს, ხოლო მეორე მხრივ საერთაშორისო გამოცდილება და განვითარება მოითხოვს. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი გიორგი მიქაუტაძე თვლის, რომ არ არსებობს მხოლოდ ერთი მიზეზი იმისა, თუ რატომ ვერ ვითარდება ქართული სასამართლო სისტემა იმაზე სწრაფად, ვიდრე უნდა ვითარდებოდეს, რადგან თვითონ სისტემა ძალიან კომპლექსურია. თუმცა მეტწილად ყოველივე ზემოთქმულის მიზეზად მიქაუტაძე სამოქალაქო მიმართულებით ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში სასამართლოში საქმეების მზარდ დინამიკას ასახელებს. არის პრობლემა ინფრასტრუქტურაც, არის პრობლემა ბიუჯეტიც, ახალი შენობაც წლის ბოლომდე აუცილებლად შეევა ექსპლუატაციაში და სამოქალაქო საქმეთა კოლეგია მიიღებს დამატებით 24 დარბაზს და ძალიან კომფორტულ და თანამედროვე სამუშაო სივრცეს. კომერციული პალატების შექმნასთან და მის ეფექტიანობასთან დაკავშირებით ბიზნესის მოლოდინი საკმაოდ პოზიტიურია. საკითხავია მხოლოდ ის, თუ რა კვალიფიკაციის მქონე მოსამართლეები განიხილავენ კომერციულ დავებს და შეამცირებს თუ არა პალატის არსებობა დავების განხილვის დროს. რაც შეეხება სასამართლო რეფორმის მეოთხე ტალღას, იმედია ეს უკანასკნელი მის სამ წინამორბედზე მეტად დაიმსახურებს საზოგადოების მოწონებას და რაც მთავარია რეალურად გაუმჯობესებს მართლმსაჯულების ხარისხს საქართველოში. ბექა. მადლობა ელენე ჩომახიძეს, განაგრძობთ გადაცემას. Apple-მა ახალი smartphone XS-ი, XS Max-ი და XR-ი გამოუშვა. ჩვენ ჟურნალისტი ლევან თაღიაშვილი ეცა და დაენახებინა თქვენთვის მისი დადებითი და უარყოფითი თვისებები დეტალებს მის სიუჟეტში ნახავთ. For 2010, we're going to take the biggest leap since the original iPhone. ეს სტივ ჯობსია, ადამიანი, რომელმაც შექმნა iPhone-ი, სრულიად ახალი და ინოვაციური smartphone-ი. სტივ ჯობსმა ერთ-ერთი ბოლო აპლოდისმენტები სწორედ iPhone 4-ის შექმნისთვის დაიმსახურა. 2011 წლამდე Apple-ის პროდუქცია უპირობო ლიდერად აღიქმებოდა, თუმცა სტივის გარდაცვალებამ ბევრი რამ შეცვალა. მიუხედავად ახალი ეკრანის, უსწრაფესი პროცესორის და გაუმჯობესებული კამერისა, ახალმა iPhone XS-მა და XS Max-მა ბევრ მომხმარებელს გაუცრუა იმედი.
$1099 smartphone-ი ნაკლებად გამოირჩევა ინოვაციებით და ძირითადად ტექნიკური მახასიათებლებით იწონებს თავს, როგორიცაა მაგალითად პროცესორი, რომელიც წამში 5 ტრილიონ ოპერაციას ასრულებს, ან 512 გიგაბაიტის მქონე მეხსიერება, რითიც შეძლებთ 200,000-ზე მეტი ფოტოს გადაღებას. სტივ ჯობსმა Apple-ს მსოფლიო ბაზარზე ადგილი დაუმკვიდრა, როგორც ყველაზე ინოვაციურმა კომპანიამ. თუმცა მისი დევიზი Think Different, ანუ იფიქრე განსხვავებულად, იმდენად ვეღარ ამართლებს საკუთარ თავს, რადგან X-Max-ის ერთ-ერთი ყველაზე განსხვავებული სიახლე 2 სიმბარათით სარგებლობაა. ეს ფუნქცია კი სხვა smartphone-ებს უკვე წლებია გააჩნიათ. მიუხედავად ამისა, დახვეწილი დიზაინი, ფერთა გამა, კამერის ფუნქციები და iOS სისტემა Apple-ს საშუალებას აძლევს იყოს პირველი $1 ტრილიონი კომპანია მსოფლიოში. 12 სექტემბერს პრეზენტაცია ახალ კამპუსში გაიმართა, სადაც NBA-ის ორგზის MVP სტივ ნეშიც გამოჩნდა, რომელმაც ახალი აპლიკაცია Home Court-ი წარადგინა. როდესაც ახალგაზრდა ვიყავი და ვარჯიშობდი, ხშირად არ ვიყავი დარწმუნებული, რომ სწორად ვაკეთებდი ყველაფერს. მხოლოდ სროლაში ვხარჯავდი საათობით დროს და ვიმედოვნებდი, რომ ვიპოვიდი ისეთ ტექნიკას, რომელიც დამეხმარებოდა საკუთარი თავის გაუმჯობესებაში. მე ვიმუშავე Home Court-ის გუნდთან ერთად იმისთვის, რომ მოვახდინოთ რევოლუცია სპორტის ამ დარგში. ძალიან მსურს განახოთ თუ რა შეგიძლიათ გააკეთოთ ახალი iPhone-ით. ახალი აპლიკაციის მეშვეობით თქვენ შეძლებთ საკუთარი მოძრაობების იდენტიფიცირებას, ჩაგდებული ბურთების რაოდენობის დათვლას და ბურთის ტრაექტორიის განსაზღვრას. გარდა ამისა, შეგეძლებათ ვიდეო თამაშები გაცილებით უფრო მრავალფეროვანი გახადოთ და სასიამოვნოდ გაატაროთ დრო თქვენს მეგობრებთან ერთად. განახლებული კამერა ნამდვილად აღნიშვნის ღირსია. Smart HDR ფუნქციის მეშვეობით თქვენი ტელეფონი ერთდროულად რამდენიმე ფოტოს გადაიღებს, საუკეთესო დეტალებს ამოარჩევს და ერთმანეთს შეუთავსებს. ჩვენთვის ეს კონფერენცია განსაკუთრებული აღმოჩნდა, რადგან ოფიციალურად ხელმისაწვდომ ქვეყნებს შორის საქართველოც გამოჩნდა. თუმცა არსებული ინფორმაციით ეს ჯერჯერობით არ ნიშნავს, რომ საქართველოში App Store გაიხსნება. ახალი smartphone-ების შეძენა ქართულ მომხმარებლებს უკვე 22 სექტემბრიდან შეეძლებათ. მისი ფასი სავარაუდოდ $3,000 იქნება. საქმის კურსი ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის რუბრიკა ბრუნდება. დღეს ანანო გომართავს ყველა თბილისელისთვის მტკივნეული თემა აქვს შერჩეული საგზაო სამუშაოების მიმდინარეობა, ვადები და საცობები, რომელიც ჩვენს ყოველდღიურობას კიდევ უფრო ამძიმებს და ანაცრისფერებს. ანანო, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა ბექა. დავბრუნდით, გიერთდებით ახალ სეზონზე, ახალი ინფრასტრუქტურული პროექტებით ქალაქში და როგორც მთავრობა გვპირდება ქვეყანაშიც. თუმცა ამაზე შემდგომ გადაცემებში ვისაუბრებთ. ჩვენი რუბრიკის სათაურიდან გამომდინარე დღეს ყველაზე ცხელი თემა დედაქალაქში მიმდინარე საგზაო ინფრასტრუქტურული სამუშაოები და რა თქმა უნდა, სად თუ არა ჩვენს ეთერში უნდა გაშუქდეს. მით უმეტეს, როდესაც სამუშაოებს ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის წევრი კომპანიები ასრულებენ. მეც ისევე როგორც დედაქალაქის მოსახლეობის უმრავლესობას მათ წუხებს, თუმცა ამავდროულად მიხარია მიმდინარე საგზაო სამშენებლო სამუშაოები ქალაქში, რომელთა წყალობითაც ასე გვიჭირს გადაადგილება ჯერ კიდევ ზაფხულიდან შემორჩენილ სიცხეში. არ წყდება საზოგადოების უკმაყოფილო პოსტები სოციალურ ქსელებში, ფანტაზია და იუმორი ხომ ნებისმიერ თემაზე უსაზღვრო განვითარებას აღწევს და არც ეს გაუთავებელი საცობებია ამ შემთხვევაში გამონაკლისი. დღეს კოსტავას ქუჩაზე დედაქალაქის მერი და მისი უწყების წარმომადგენლები დაესწრენ ჭაბუკიანის ქუჩის გახსნას. მოდით მოусმინოთ კახე კალაძეს და მის მოადგილეს ირაკლი ბენდელიანს თუ რას აცხადებენ მიმდინარე სამუშაოებთან დაკავშირებით. როგორც დაკვირდით 15-ისთვის ამ კონკრეტულ ლოკაციებზე პირველი ფენა მოასფალტება იქნება დამთავრებული, გზები იქნება გახსნილი და გადაადგილება შესაძლებელი იქნება თავისუფლად. მეორე ეტაპი ეს არის უკვე საბოლოო სამუშაოები, მოასფალტება მეორე მესამე ფენა, საბოლოო ფენა, ეს ღამის საათებში განხორციელდება, რომ მძღოლებს და მოსახლეობას ის დისკომფორტი არ შეუქმნათ. მთლიანად სამუშაოები, მთლიან პროექტი მე მარტო საგზაო ინფრასტრუქტურას არ გულისხმობ, ეს არის კეთილმოწყობითი სამუშაოები, რაც გულისხმობს იმას, რომ საფეხმავლო ბილიკები მოეწყობა, ბორდიურები შეიცვლება, გარე განათების ბოძები მთლიანად იქნება შეცვლილი თავისი სანათებით და ეს სადენები, რასაც ახლა ჩვენ ვხედავთ, რომელიც გადმოკიდებულია ჰაერში და არა ესთეტიკურად არ არის ლამაზი, ეს ყველაფერი ჩადის მიწის ქვემოთ. ყველა ქუჩაზე არის სხვადასხვა ვადა, იწყება ეს სექტემბრის ბოლოდან, სრულ დასრულებელს გულისხმობ, რომელშიც კაპიტალურად არის შესული როგორც მიწისქვეშა კომუნიკაციების შეცვლა, ასევე სადენები, ახალი ველობილიკები, ეგრეთ წოდებული ბასლაინები. დაიწყება დაახლოებით სექტემბრის ბოლოდან, ოქტომბრის შუა რიცხვებიდან და დასრულება წლის ბოლოსკენ. დედაქალაქში მიმდინარე საგზაო სამუშაოებთან დაკავშირებით
მიმართულებით კომენტარი გააკეთა ასევე ქალაქ თბილისის მერიის ინფრასტრუქტურის განვითარების საქალაქო სამსახურის უფროსმაც გაგი ბუაძემ, რომელსაც საზოგადოებაში ყველაზე ხშირად გაჟღერებული კითხვაც დავუსვით, თუ რატომ დაიწყო საგზაო სამშენებლო სამუშაოების განხორციელება ისეთ დროს, რომ სასწავლო წლის დაწყებას ისედაც გადატვირთულ ქალაქში გადაადგილება კიდევ უფრო გართულებულიყო. დღეს უკვე ეტაპობრივად დაიწყეს ჩარტავ-ოკოსტავოს მონაკვეთზე გახსნა და გაიხსნა ჭაბუკიანის ქუჩა, რაც უკვე ინტენსივობას მოაკლებს და იმედი გვაქვს, რომ ნელ-ნელა საცობები მოიკლებს. რაც შეეხება უშუალოდ ჩარტავას და ოკოსტავას, როგორც შეგვიძლია ამ ქუჩებსაც პირველ ეტაპს დავამთავრებთ 15 სექტემბერს. კოსტავას ქუჩაზე მიმდინარე სამუშაოების შემსრულებელი კომპანიის ხელმძღვანელი ამ უდიდესი პასუხისმგებლობის აღების გამო უშუალოდ სამუშაოთა მწარმოებლებთან ერთად პირადად არის სამუშაო პროცესში ჩართული. თუ რა და როგორ კეთდება დედაქალაქის ერთ-ერთ ცენტრალურ კოსტავას ქუჩაზე, თავად სამშენებლო კომპანია NCC-ის ხელმძღვანელი გეგი ქელბაქიანი გვეტყვის. აუცილებელია ითქვას, რომ ეს არ არის უბრალოდ ასფალტი მოთხარეს და ახალი დავაგეთ, აქ პრაქტიკულად შეიცვალა მთელი ყველა მიწისქვეშა კომუნიკაცია, რომელიც ნაწილით შეცვალა NCC-მ, ხოლო ნაწილი შეცვალა სხვა კომპანიებმა, ისე როგორც GVP, MACTIM, SILKNET-მა და ასე შემდეგ, ანუ პრაქტიკულად ქუჩა მთლიანად განახლდა. ამის მერე უკვე რაც როგორც დაგეგმილი გვაქვს, რომ 16-ისთვის გავხსნათ მოძრაობა სრულად, რაც გულისხმობს მიწისქვეშა, ანუ პირველი ფენა ასფალტის დაგებას, რომ მოსახლეობისთვის გაადვილდეს უკვე მოძრაობა, უკვე გაგრძელდება სამუშაოები, დანარჩენი სამუშაოები, რაც არის უკვე ტროტუარების მოწყობა, სივრცის კეთილმოწყობა. როგორც ვიცით, კომპლექსური სამუშაოების ერთ-ერთი მიმართულება ასევე მიწისქვეშა კომუნიკაციების მიმართულება, რომელიც ასევე აქტიურად იცვლება დედაქალაქში. გავესაუბრეთ კომპანია DIN Group-ის ხელმძღვანელს ნიკოლოზ ეპიტაშვილს, რომელიც დღეს შარტავას ქუჩაზე ჩავწერეთ, თუმცა ეს ერთ-ერთი ლოკაციაა, სადაც აღნიშნული კომპანია ამჟამად მუშაობს. მუშაობთ რამოდენიმე მიმართულებით, ცენტრალური ქუჩა გვაქვს, კანჩისის ქუჩა, მთლიანი რეაბილიტაცია ხდება ამ ქუჩის. ასევე ვართ შესული სხვადასხვა ეზოებში, სხვადასხვა ეს ქუჩებზე, ნაძალადევის გამგეობის დაკვეთით. ასევე ამ კონკრეტულ ქუჩაზე, შარტავაზე ვასრულებთ მიწისქვეშა კომუნიკაციების მთლიან რეაბილიტაციას, იცვლება ძველი და იდება ახალი მილები, მოიხსნა ბოძები, რათა თბილისი იერსახე უფრო გალამაზდეს და ეს ყველა კომუნიკაცია ჩავიდა მიწისქვეშ. ეს კეთდება კომპლექსურად, ყველა დეტალს შეეხო მერია, ყველა კომუნიკაცია რაც კი ზევით იყო ჩავიდა მიწისქვეშ, ინტენსიურად მიმდინარეობს 24 საათის რეჟიმში მუშაობა. ჩვენ ვადები არის, პირდაპირ გეტყვით, დამკვეთის მხრიდან ძალიან ისეთი მოთხოვნადი, რომ 24 საათის რეჟიმში მუშაობთ, გვესმის ჩვენ მოსახლეობის, რომ შეწუხებულები არიან, მაგრამ ამას გაგებით უნდა მოვეკიდოთ. მოკლედ ის ხარ დაგვრჩენია, როგორც ქალაქ თბილისის მერია მოგვიწოდებს, გაგებით მოვეკიდოთ დედაქალაქში არსებულ საცობებს და დაველოდოთ 17 სექტემბერს, როცა დაპირებისამებრ გაიხსნება ის ქუჩები, რომელიც დღეს გადაკეტილია. მადლობა ანანო გომართელს, ხადი ყველას გვესმის სიკეთე, რომელიც ამ სამუშაოებმა უნდა მოიტანონ, თუმცა ფაქტია, რომ ის დისკომფორტი, რომელიც შექმნილია ქალაქში, კიდევ უფრო გაწუხებს დღეს, მაგრამ ნახოთ 17 სექტემბერს ველოდებით მოკლედ ყველა. და გადაცემის ბოლოს ვალუტის კურსს გაგაცნობთ ეროვნული ბანკის ოფიციალური მონაცემებით, ხვალ 14 სექტემბერს 1 ევროს ღირებულება 3 ლარი და 4 მიესედი თეთრი იქნება, 1 გირონკა სტერლინგის შეძენა 3 ლარი და 42 თეთრად შეძლებთ, 1 დოლარის ღირებულება კი 2 ლარი და 62 თეთრია. საქმის კურსი დღეს ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. ორ შაბათს შევხვდებით ერთმანეთს დროებით.